მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო და მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. რუსთავი 2 და კომედი გრუპი წარმოგიდგენთ ყველაზე გასართობ და სახალხო შოუს გააცინე და მოიგე. დღეს პირველი იმისია გილოცავთ და გარდა იმისა, რომ არის ზაფხულის პირველი დღე, დღეს არის რუსთავი 2-ის დაბადების დღე. 20 წელი მეგობრებო, 20 წელი. ულოცავ რუსთავი 2-ს და დღეს ჩვენ გვექნება ძალიან განსხვავებული გადაცემა. დღეს მხოლოდ იხუმრებენ რუსთავი 2-ის სახეები და ჟიურიში იქნებიან რუსთავი 2-ის იუმორისტული გადაცემების დეპარტამენტის დირექტორი ალეკო მალხაზიშვილი და რუსთავი 2-ის გენერალური დირექტორი ნიკოლოზ გვარამია. ხო? როგორ ძანდობი? გამარჯობა. გილოცავ ნიკა რუსთავი 2-ის დაბადების. გილოცავ. განწყობა როგორია იმის გარდა რომ დაბადების დღე გვაქვს, კარგია. განწყობა კიდევ ის არის, ხო, მგონი დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო. დიახაც, ეკივოკი ორმაგად კეიფობს დღეს. კი, ორმაგად დღეს წვენებით კეიფობენ და სოკებით კეიფობენ. კარგია, განწყობა მინდა, იმიტომ რომ დღეს ახლა თქვენ გაქვთ ესეთი დავალება, რომ უნდა განსაჯოთ რუსთავი 2-ის სახეები. ვაიდედა. ამიტომ შინაურები. მე ყოველთვის ოჯახში ვტრიალებ. აი, ბატონ ნიკოლოზ. ბატონ ნიკოლოზ, დაინდობთ დღეს სახეებს? არ მე რთულად არ ვიცინი საერთოდ, მაგრამ როცა ამაში ფულის გადახდა მიწევს, უკვე რთულდება, ხო? დაიგეთ! ხო, ხშირად უძახობ იმ სეიმში ჩვენი ხელფასები დევს თქო, ხო და ეს დღეს ისე დაემთხო, რომ მართლა ჩვენი ხელფასები დევს. ამიტომ გაუფრთხილდეთ რა, ნუ როგორც გიდა ისე მოიქცეთ. დაიკავეთ თქვენი არქივი. თავსდით მე 1-2 სიტყვით არ შემიძლია ჩემს მეგობარ ბორზე არ ვისაუბრო, ვინც არის ის რა არის ეს ვიტყვი. ბორდი მე შევარქვი ასე. მონიტორი, რომელიც შუაზეა გაყოფილი და აფიქსირებს ჩვენი ჟიურის წევრის სახეებს, ღიმილს ვერ გამომაპარებენ, არის 3 ღილაკი, ლურჯი, თეთრი და წითელი. ლურჯი ნიშნავს, რომ მონაწილისათვის განკუთვნილი 1 წუთის ათვლა დაიწყო, თეთრი ნიშნავს, რომ ამოიწურა, ხოლო წითელი რომ გაგვეცინა და ფულები გადის სეიფიდან. ეს წესები ვიცით. მეც ნერვიულობ, თქვენ არა განერვიულებთ, არ ვიცი. მე კიდე ერთი რაღაც მინდა ვთქვა. მაღაზია ელექტრონიკა, რომელიც უკვე დიდი ხანია ჩვენი მეგობარია, გვეხმარება. დღესაც დაგვეხმარება. თავისი პრიზებით გაახალისებს ჩვენს გადაცემას და საკმაოდ ორიგინალურ ახალ გამოგონებებს შემოგთავაზებს. ამაზე თან და თან ვისაუბროთ გადაცემის დროს. დავიწყოთ. კი ბატონო. პირველი მონაწილე მიშა მშვილდაძე, აპლოდისმენტები. საკუთარი ბნელი წარსულიდან. როგორ ხარ მიშა? მხნედ. რას ფიქრობ, იშა, უნდა გამეცინოს შენზე თუ? რავი, ნახოთ, ის არის, რა ქვია, მე აქ მოვედი განსაკუთრებული მისიით. მინდა რომ მოვახდინო პარალელურად, გარდა იმისა, რომ გაგაცინოთ და ფული მოვიგო, მოვახდინო რეკლამირება მხატვრული ფილმისა ტაქსი, რომელიც გადავიღე და 29 მაისი იყო ამ ფილმის პრემიერა. ხო. აი ესეთი მისია. მიშა, საყვარელი კერძი ჩაკაფული და საყვარელი ცხოველი პანდა. და პანდის ჩაკაფული იდეალური კომბინაციაა შენთვის. პანდის ჩაკაფული არა, ის არის, რა ქვია, კანიბალიზმი არის ეგ. შენ თვითონ პანდა როცა ჭამ მას ვინც გიყვარს. არა. კანიბალიზმი არის, როცა ჭამ მას ვინც ხარ. მაგრამ მე მოყვას როჭა. ხო, მე მაინტერესებს, ყველაზე უფრო საინტერესო პასუხი მაინც არის იდეალური ქალი და კაცი ორივეზე ერთი და იგივე პასუხი გაქვს ზაზა. ანუ პანდას ქვია ზაზა. ვინ არის იდეალური ქალი ზაზა? არ ვიცი, ზაზა სხვადასხვა ქალებსაც ქვიათ. კი, ფრანგი მომღერალია ზაზა, რომელიც ამღერის სულ. ქართველ ქალსაც ქვია. ზაზა? კი, ზაზა. ბიძა ჩემსაც ქვია ზაზა სხვადასხვა. ოკეი. მე ვფიქრობ, რომ ის ქალი ბიძაშვები არ არის. მე სხვადასხვა პერსონებზე ვსაუბრობთ. კარგი, რავი, დავიწყოთ, ხო, მე მგონი მიშა, გზად ხარ? ოკეი. გამამხნევეთ ძალიან მერე. შესავალი გინდა თუ ეგრევე დავიწყო? არა, დავიწყოთ ეგრევე, არა. კი ბატონო, 3 2 1. ნუ, რა კი ქვეყანაში ისეთი დრო მოვიდა, რომ ვინც ყველაზე მდიდარია, ის ყველაზე ჭკვიანია. მე გადავწყვიტე, რომ მივბაძო მდიდარ ადამიანებს. იმიტომ რომ დავაკვირდე, მდიდარი ადამიანები ხანდახან სწორად აკეთებენ ხოლმე რაღაცას. მაგრამ მისაბაძ მაგალითად მე ავირჩიე ჩემთვის ბატონი კახა ბენდუქიძე. იმიტომ რომ
ნუ ეს ჩანს. ტემპერამენტი ჩემთან უფრო ახლოს დგას ეს და ამიტომ დღეს მოვედი ესე. ვეცდები რომ გავაკეთო. შეცდები ნიშნავს ჩემი ცოლის დაქალებს. და ნუ კახაბენდუქისაც აწერია ხოლმე თავისუფალი უნივერსიტეტი, რატომ არის? ყველაფერს აქვს ლოგიკური ახსნა რა, როცა ამხელა ფართობი გაქვს, არ შეიძლება რომ არ გამოიყენო. რეკლამისთვის, იმიტომ რომ რეკლამა ძალიან ძვირია და რეკლამა ძალიან მნიშვნელოვანია და მიშა, ერთი წუთი. შენ 50 ლარი მოიგე, ეს მომილოცავს აპლოდისმენტები. მადლობა. მაგრამ პირველი წუთის 42 წამი დაგჭირდა თუ არ ვწდები. ოკეი. ეს ისე შეგახსენე. არ გვენანება ეხლა. ხო, 50 ლარი ისეთთან ხარო ადვილად გადის, მაგრამ ფართობზე და ბენდუქიძეზე დროს მიაქცია ყურადღება. ლოგიკაა, იმიტომ რომ მართლა ეგრეა. ხო. არ შეიძლება. არ შეიძლება, როცა დიდი ხარ და ეკრანზე ხშირად ჩანხარ უნდა იცი კიდე რა არ შეიძლება, როცა ვიდეოთი გიღებენ და რეკლამა არა გაქვს. ზურგზე უნდა თქონოდა. მე გადავწყვიტე რუსთავი ორის მე წარწერა და გადავწყვიტე იქნება რომ რეკლამა. ხო, კონდეს ხოლმე სარეკლამო ბანერები, ხო ფული ვის გადავახტევიო, ჯერ არ ვიცი. რა იცი რა მაგრამ დროს ის იღება. არის, შენ მე მგონი გავაგრძელებ? ყველა მხარეს უნდა გეწეროს რუსთავი ორი, იმიტომ რომ რომელი მხრიდან გიღებენ. ყველგან მეწერია რუსთავი ორი მიშა, ასე ყველგან. არის. მიშა, ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. ბატონო. მოემზადე 3 2 1. ახლა მოკლედ მოხვები ამ მაისურის ისტორიას, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ მაისური არ არის რა, ამ მაისურს აქვს თავისი წარსული და რაღაც გარკვეულ ხარისხმას და კარმას ატარებს. ეს მაისური შეიკერა სპეციალურად წლევანდელი 8 მარტისთვის, როგორც საფეხბურთო მაისური. ჩემი ცოლის დაქალების საფეხბურთო ნაკრები, რომლის ცენტრალური თავდამსხმელის გახლა ვართ. მე ძალიან კარგი, მიშა, 100 ლარი ჩენია. ოკეი. მაგრამ რაზე გაგვეცინა მე გავცოტა გავამეპარე. ჩემგან ძალიან მოულოდნელი აღმოჩნდა ცენტრ ფორვარდობა და რატო არა და? მე პირადად გამეცინა რუსთავი ორის დაბადების დღეა ხიარულობ. გასაგებია. ამაზე მეცინება. კარგია, მიშა 100 ლარი გაქვს. შვენივრად ოკეი. მიდიხარ. ვაგრძელებთ თუ არა? ვაგრძელებთ რა თქმა უნდა. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. იქნებ კინომდე არ დაკმაყოფილდე მისულა მიშა. ჯერ. 100 ლარით იქნებ დაკმაყოფილდე მაინც რა. 100 ლარით რომ კმაყოფილდებოდე ალეკო და ისევ მაგასაკში ვიყო ჩვენს ახალგაზრდობაში უნივერსიტეტში იყიდებოდა ფენოვანი ხაჭაპური არა ისე მოუყვება კარგს მოყვება. ფენოვანი ხაჭაპური იყიდებოდა რომელიც ღირდა უკიდურესი ძალიან ძვირი 50 თეთრი და ერქვა გენიალური სახელი ამ ფენოვანს ფენოვანი ოცნება ახსოვს მე. საოცნებო საგანი იყო 50 თეთრი იმდენად დიდი ფული იყო ხაჭორის გემრიელი იყო. კი ძალიან ნუ ესე იმ მეგონა დროს ყოველ ყველაფერი გემრიელი იყო მე პოდის სხვა თაობა ვარ, ამიტომ შეიძლება, ხო? გავაგრძელებ. შენ დროს ოცნება სხვა რამეს ქვია. შენ დროს უკვე ოცნება სხვა სიმბოლო ყავს, გამდივა. ხაჭაპური არ იყო გაცილებით ხო? სხვა რაღაცა. ზადვარ. ოკეი 3 2 1. გავაგზავნებ მაისურის ისტორიას ეს მეცვა 8 მარტს ლევანდე 8 მარტს გაიმართა ქალთა საერთაშორისო დღის აღსანიშნავად გავმართეთ ფორმულა კრეატივი ვეთამაშეთ ფეხბურთს საქართველოს ქალთა ნაკრებს მატჩი დამთავრდა ფორმულა კრეატივის გამარჯვებით ანგარიში 8-3 გოგონებს მოუგეთ და მივხვდით რის ხარჯზე რა ჩვენზე კარგად ფლობდნენ ბურთს ჩვენზე დიდხანს ჰქონდათ ფლობის პროცენტი ბურთის 78% ეჭირათ ბარსელონასავით მაგრამ მაინც მოუგეთ იმიტომ რომ აღმოვაჩინეთ ერთი რამე რომ ვერ გატყუებდნენ აი ალალა დაკეთებდნენ რა ყველაფერს აი მაგალითად გოლი გავიტანე მე ერთი ასეთი ორი გოლი გავიტანე სულ რომ იქით გავიხედე და აქეთ დავარტყი რა და აი ეს უნარი არა აქვს რა ქალებს ფეხბურთში ამიტომ ქართულ ქალთა ფეხბურთს დიდი მომავალი არა აქვს რა კი 150 კაციანმა კაცმა გაუტანე ორი გოლი აი ეს მინდოდა მე თქვა ამ მაისურზე გადავრჩი მიშა მე-15 წამი გადავრჩი გაიცინა ვინმე ალეკოს დაეთყო ღიმილის სახეზე რას ლაპარაკო ეს არის ძველი მეგობრობის ძველი მეგობრობის ხათრით ერთი ღიმილი მესმე მეგობრობის ხათრით თულდება მიშა ოკეი. თულდება გართულდა 200 ლარი გააქვს აპლოდისმენტები წინვალე შედეგია ხო შეკითხვა ტრადიციული ვაგრძელებთ თუ წვეთ ერთ ამბავს მოვყვები ახლა საკუთრივ კინოს რაც შეეხება ეს მართლა სააცილო ამბავია და მე შევძ დროში ანუ რა თქმა უნდა ხო კი დროში ძალიან კარგი 3 2 1
მოკლედ, მხატვრული ფილმის გადაღება საქართველოში ნიშნავს რას, რომ უნდა ეცადო რომ მაქსიმალურად დაბალ ბიუჯეტიანი გააკეთო, იმიტომ რომ კინოთეატრების რაოდენობა, სადაც ჩემ ფილმს დააყენებენ და იქიდან მე ეს კინოფულს შეულობს, არის 2. 5 მილიონ კაცზე 2 კინოთეატრი გვაქვს. ნორმალურია. ამიტომ ავიყვანეთ სტაფი ისეთი, ახალგაზრდა ხალხით დავაკომპლექტეთ, რომლებიც პარალელურად არის გამნათებელი ოპერატორი, კამერამენი ითავსებენ და ერთი მანქანით დავდივარ, ეს არის ჩემი მანქანა, რომელიც ტაქსიც არის, ეს მანქანა არის თარვაგენის, კამერვაგენის, ყველა მანქანას ვიღებთ, მაშინ ვზივართ, გადავაადგილდებით, გადასაღებ მოედნამდე და ესეთი ჯგუფი ვარ და ვიღებთ ასე სცენას. უჟასია, კამერაში ჩანს ბორბალი როგორ ტრიალებს, ნელა მე მოძრაობს კამერა, ჩანს როგორ ქანავს თოჯინა. მე მიდის კამერა და მიტოვებული საქანელა არის, მე უნდა ხის ფოთლები შრიალებდეს ძალიან რომ შეგვეშინდეს და ბოლოს მიდივარ თავარ კადრთან. და დავაყენეთ ადამიანები. ოკეი, არ არის პრობლემა, ამბავს მოყვები, ფული ხო არ არის თავარი. 59 წამი ალეკო გადაარჩინე. მეგობარი გადაარჩინე ამას. ნაის. ისტორიის მოსვენა უნდა ბოლომდე. აბა მოვისმინე. რამდენი მოიგო? ხო არა 400 ლარი აქვს. 400 ლარი. ამბავია. შემდეგი რა არის? შემდეგი უკვე 1000-ია. მართლა? კი, მაგრამ 59 წამი იყო. ოკეი, ამ შუტკაში დარწმუნებული ვარ, გავრისკავ. ჩართო? 1000-ზე? ეს ის ხუმრობაა, რომლის მოსაყოლადაც მოვედი, და მიშა, შუტკას მოვისმენთ, მაგრამ რა გიღა შენს მაისურს ეხებოდა მთელი შენი შუტკები, კარგიც და ცუდიც. აჰა. მე მაინც გთავაზობ, რომ ეგ მაისური გაიხადო ეთერში და 1000 ლარს მოგცემთ ეგ. და დაწვა. მაისური გავიხადო. აი ეხა ხო ეს. მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო ძვირი არის იმ მორალური ზიანის ანაზღაურება, რასაც მიიდევს ჩვენი მაყურებელი, როცა მე დამენახავს შიშველი. ჩემ ზადავართ მე რა გინდა. ვერ კაჩავ ხო? დაბერდი მიშა. მე არა, მე გამოვედი იმასაკიდან, როცა ეკრანზე მოსახვედრად გახდა მჭირდებოდა მე. თავის დროზე გავიხადე. მიშა. ოკეი, წავიდა და 1000 ლარი თამაში. 3 არიხდი ესე იქ. 2 1. მოკლედ ვარ ძალიან პატარა გადამღები ჯგუფი, როგორც მივხვდით უკვე და ყველა ამ ეს ნივთი არის მოძრაობაში მოსაყვანი რა. და ამიტომ გავნაწილდი და ეს ბიჭებიც არიან დიდი გამოცდილება არ აქვს სერიალზე მუშაობდნენ ჩვენთან და სერიალიდან უნდა წამოგვეყვანა სტაფის ის ნაწილი რომელიც თავის მხრივ ახლა სერიალიდან თელ სტაფს ვერ წამოვიყვანდით რა ამიტომ დავაკომპლექტეთ ისე ყავს 2 გამოცდილი და 2 ახალბედა სახალბედები არიან მოშე და ვანსკი ასეთი სახელები ქვიათ ამ ბიჭებს და გავანაწილეთ ადამიანები ერთი დადგა ბორბალთან მოშე ბორბალი ნიშნავს რომ ბორბალი უნდა დაატრიალოს კამერა რო წავა მეორე დადგა თოჯინასთან პიროვნება, თოჯინა ასე ქვია მას. თოჯინას გააქანებს, მესამემ საქანელა და ვანსკი დგას ხესთან. რომელმაც უნდა გაარხიოს ეს ხე. მატორ დავიძახე, მიდის გადაღება და ვიძახე რა მეჩუმად. მოშე დატრიალდა ბორბალი, მივიდა კამერაზე. წავიდა იქით. პიროვნებამ გაარხია თოჯინა, ავიხედეთ ხეზე, ვანსკი დავიძახე და ბატონო იქიდან მივიდა. ოკეი. ახლა ჯობდა მეგონი. არა არის მეშე. ახლა რომ გავიხადო გვია. სამწუხაროდ მიშა 1000 ლარი ვერ მოვიგე. არ გაისროლა ხუმრობამ ისე როგორც გვეგონა. მაგრამ მოდი რჩევა დარიღებები, ფრანგული ცოტა. მივიღოთ იქნებ რამე განსაკუთრებული უთხრათ დღეს. ხო რაღაცა დაკარგე რისკის შეგრძნება, იმიტომ რომ მე მაინც მეგონა რომ გაიხდიდი. პანდები შეგიყვარდა აღარ იხდი, სიბერის სუნი მცემს. ოკეი. კარგი ნიკა. მე პირობას გაძლევ რომ ეს იქნება ერთადერთი როცა მე გავაცრუე შენი იმედები, რომ არ გავიხარ. ჩემო მიშა ეს ყველაფერი არ არის. ჩვენმა მეგობარმა ელექტრონიკამ ნახე როგორი საჩუქარი გაგიქნა. Redmond-ი არის ესეთი ბრენდი და აქვს ძალიან მაგარი ახალი გამოგონებული, იმიტომ რომ მე არ ვიცი და მე თუ არ ვიცი ესე იგი ახალია. პურის საცხობი. ალბათ პური გიყვარს, ხო? გიყვარს პური. არის რეცეპტებით ყველაფრით პურს გამოაცხობ ყველანაირს, ყველაფერის და ყველანაირი ჯიშის და ჭილაკის. ასე რომ ეს შენ დიდი მადლობა. ახლა კი აპლოდისმენტებით გავაციო. ულოცავ რუსთავიოს დაბადების დღეს და იმედი მაქვს რომ ეს ტელევიზია კიდევ ძალიან დიდხანს გადაიხდის საკუთარ დაბადების დღეებს და იქნება ისეთივე წარმატებული როგორიც არის ახლა და კიდევ უფრო მეტადაც თუ ეს შესაძლებელია.
წავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. ფილმის გაპიარება როგორ უნდა ეხა გაჩვენებთ? როგორ უნდა ფილმის გაპიარება? პაატა გულიაშვილს თხოვთ შემოგზავნოთ სცენაზე. მოგესალმებით ბატონო პაატა, მოგესალმებით. გამარჯობა პაატა. Привет. აქ საყვარელი სადღეგრძელო გიწერია, თქვენი სადღეგრძელო ბატონო დირექტორო. ალბათ 1000 ლარი მიაქვს, ნიკა? არა, მოაქვს. მაინტერესებს როგორ ჟღერს ეს სადღეგრძელო და დიდი სიამოვნებით მოგისმენ. მე ჯერ უფრო საინტერესო რაღაცა მაქვს მოსაყვანი. ამაზე უფრო საინტერესო ვერაფერი ვერ გექნება მოსაყვანი, პაატა. ანუ მოვისმენთ მაინც რაღაც დროს. თან ჰობი აქვს ხელფასის მომატება. ეს დაუკვირდი. ხელფასი და კაი ჰობია. შენიერი. კარგი კომბინაცია. კომბინაცია კარგია. კი, კარგი იცი კომბინაცია. რა, ეხა ჯერ ესეთი გილოცავთ 20 წელი, ბავშვებს ულოცავ და ეხა შილდაძემ თქვა 29-ში გქონდაო და ჩვენ წინა გვაქვს ყველაფერი. 5-ში გვაქვს პრემიერა, მაგარი ფილმის 5 ნახვით შეყვარება, რამ სარეკლამო აქცია. რაღაცა ფულსალ ვიხდი თამაში ვილაპარაკებ კაცო რა პრობლემა. თან იქნებ რამესაც გამოვკრათ ხელი. ჩაგირთო? კაი, მიდი გამო. წარმატებები ჩემო მეგობარო. 3 2 1 კაროჩე, რამდენიმე დღის უკან ვზივართ გვარამიასთან კაბინეტში რა და მე ვარ გვაროა, ფანჯო, ანუ საგარეო საქმეთა მინისტრი რა, ფანჯიკიძე და შენიერი დასაწყისია. პანჯოზე? რატო? რაზე გაგეცინა? არ არის პანჯო. ფანჯოზე გაგეცინა, ხო? კარგია, 400 ძალიან გადავახტი. მოვლენებს 400 ძალიან მოვიდომეთ. 50 ლარი შენია, მოდი ჯერ ცირედი დავკმაყოფილდეთ. კარგად მიდიხარ მე-14 წამით, ჩემო ეს მეგობარო. ნამდვილი ამბავია პაატა. ხო და მაგით არ ვიდეო მეცილება და კადრებიც გექნება მომაყოლე. შენ და მაგამბავი. ვაგზელებ ტელევიზიით მოყვე რა გადამხდა. ვაგზელებ, საბოლოოდ ფარდა ავხადო ყველაფერს. 3 2 1 ხო და ესე იგი მე გვარო, ფანჯო და მე ფანჯოზე ნიკას გვაროზე გაეცინა. კარგია, გვარი მიჭი. მოკლე გვარი ჭრის, ესე იგი, დავიმახსოვროთ. პაატა, გადასარევად მიდიხარ 100 ლარი გაქვს? 100 ლარი გაქვს? აბა დილას მაყენებენ და ცოტა ხელფას მიხდიან და აქ მაინც მალერე. აქ მაინც ამოვიდა. მიდი. ვაგზელებ. 3 წიჩუმე, 2 და 1. ო ესე იგი მე გვარო, ფანჯო და კიდევ ფოფ დაგვამუღამა გვარო და ფანჯო. ამუღამა მაგრათან. აია, 200 ლარი შენია. 200 ლარი მაგის რა? გენიალური. აღარ გაიმეორო ესეთი. ეს არა, არა. უნდა გაიმეოროს. ეხა არის სუსტი წერტილია ნაპოლი. კარგად მიდიხარ. ჩემო ძმაო. 200 ლარი გაქვს. წარმატებებს გისურვებ. ვიცი რომ აგრძელებ. კი. იმიტომ რომ ჯერ არც დაგიწყია ამის ეხლა რო გავწყვიტო პურის საცხობი უნდა მამსეთ. ზადვართ 3 2 1 ნუ მოკლედ მე გვარო, ფანჯო და გედევან ფოფხაძე და მისი 6 შეული ერთადავად გვარამიასთან არა კაბინეტში და უცე ფანჯო დგება რა და ისო თქვენო იცითო კახელი რომ აატყუესო და გავჩერდით ბიჭო უყურებთ ეხლა ეს ქალი რას ამბობს რა კითხვა დასვა და გავიხედეთ და გედევან ფოფხაძე და მისი 6 შეული უკვე ფიქრობს რა და მოკლედ ესე იგი იგივე დილად ენდება რა და იგივე ბანდა ვართ მე გვარო ფანჯო გედევან ფოფხაძე 6 შეული განცირულები წავიდა და იგივე გაიმეორა. გვარო ფანჯო წავიდა. რაღაცა მარგაჭრა და გადაახვია. კარგია. 400 ლარი შენია, წინ 1000 ლარია. თუ ისე ვიქხართ შენ გვარო ფანჯო, მე მგონი მოიგე. თუ არ დაიშალეთ, ეხლა ვნახავ. რავი რა. რამდენია, რამდენი მაგის გიორგი? 1000 400 აქვს. 400 მოიგო? მოიგო უკვე. თვალსა და ხელშუა. 3 2 1
ხო და იქ დილათენდება რა და მე ფანჯო გვარო ეს გედე ვამფობყავს და მისი 6 ეული სად მიდიხარ, მოდი აქ. დავბრუნდი ადგილ. ესე მარტივად ჯერ მოგებული 1000 ლარი არ მინახავ. თუ არ გაგეცინათ ესეც ნუ შემოწმეთ. მოვიგეთ. არა, გააკ 1000 გააკ, გეფიცე. შენია. არ გიდა რომ მოყვე ეგ ისტორია? ეს ისტორია რატომ მოყვე ხა? კიდე აპირებ მოსვას? გააგრძელეთ ფული მოუმატეთ და კარგია, პატა. მოიცა ერთი წუთი რა გიორგი. შენ კარგად დაფიქრდი თუ ხარ მზად? რა კიღა ჩემი ბრალია პრაქტიკულად სისულელი თამარ 1000 ლარი მოიგო. მე ეგეთ რამეს გთავაზობ რა. ვითამაშოთ 5000 ლარზე, მოყევი ეგ ისტორია ბოლომდე და თუ არ გაგვეცინა 1000-ად წააგებ. ეგ სადრა როდის არ არის. მე ბუარ შემჩეს. ოღონდ გვარო რავი, ძალიან გაიცინა დადება. ძალიან მაგარი 5000 ლარი. ანუ ერთ ღიმილში 5000-მდე ავდივართ? ოღონდ ალეკომ არ უნდა გაიცინოს. მაშინ მე გავალ. არა. არა, გვარო ფანჯოზე არ გაიცინებ. მე ფანჯოზე მეცინება, მე მე გვაროზე არ გვაროზე მეცინება. მეცინებ. დაგიჭედინდა? შენ ფანჯოზე არ გაიცინებ, მე გვაროზე. კაი. всё, შევთავაზე. თანახმა თუ ხარ ჯერ პატა მოწა. გაწყობს. არ მინდა გაუფრთხილები რუსთავი ორის ფულს ეგ 5000 ლარი ხელფასზე გადამინაცვლე. არა, ეგრე არ მოსულა. კაი მე რა თქვა შეეშინდაო დავაი მოდი. თამაშო არ გადაგინაცვლე. აპლოდისმენტები. მე მინდა მაინც დავაზუსტო. თუ ერთი წუთის მანძილზე ის შეძლებს თქვენ გაღიმებას, იღებს 5000 ლარს. კი. თუ ვერ შეძლებს, კარგავს 1000 ლარს. კი. ყველამ გაიგო. მოვემზადოთ. პატა. გული და სული ჩემთან ვარ. ერთ 500 ლარზე არ ვიტყოდი ვარ. 3 2 1 გვარო რო არ გაგეცინოს, იცოდე როგორც ჩემო ორმა მეგობარმა თქვა, ჯოჯოხეთს მოგიწყობ რა. ესე იგი, მოკლედ მე ფანჯო გვარო დაგვიბარეს იქა და პროკურატურაში რა. ხო და პროკურორი დგება და გვეუნება რა რო. ჯურავ რასა მოვდითო გუშინო რა უკახილს რაო და მოკლედ ვეღაც მოვასწარი რა, გახედვა და გამოხედვა. ნუ გავგიჟდი, აბა ეხლა რაღაცა შეგვათრიეს კამერაში რა. სანამ კამერაში შეგვათრიეს, გავიხედე შველას ვითხოვ ეხლა რაღაცა და გავიხედე გვარამიასკენ და ხელა ტელევიზიის დირექტორი ესია მოფუზული მიყურებს და რაღაც ქორწილის ოპერატორი ვით მიყურებს ესე რა. იგარი ყავს. ქორწილის ოპერატორი. შენ არ გაგეცინა? კარგია. პირველი და ალბათ შეგვიძლია დავამთავროთ გადაცემა, მე ფიქრია ეს არის პრეცედენტი, რომელიც დღეს დაიშვა, მხოლოდ ალბათ არ ვიცი, ვნახოთ რა იქნება. გილოცავ, შენ მაქსიმალური თანხა მოიგე, რაც კი შეიძლება მოიგო. აპლოდისმენტები. მე ერთი წინა დაგევა. ხო 5000 ლარზე იყო საუბარი. ეხლა ამ თანხის ნახევარს თქვენი ინიციატივით მე მივცემ ბავშვებს, რომლებიც არიან დაუცველები 2500 ლარს წყნეთის ბავშვთა სახლს და 2500 საათი მარტო კარგად იყავ. აბაი მომართლა რა, ის პურის საცხობი ალექსას ჩემგან. არო, შენ თვითონ გადაეცი მაშინ. ეს კიდე შენ ჩემგან. მე ტელევიზიით თქვი რომ წყნეთის ბავშვთა სახლისთვის უნდა გადამეცა ეს 2500 ლარი, მაგრამ რომ მივყევით ამ საკითხს აღმოჩნდა რომ სამწუხაროდ რა მიზეზით, მაგრამ არ ვიცით, მაგრამ ფაქტია რომ აღარ არსებობს ეს სოციალურად დაუცველი სახლი წყნეთში რაც იყო. აქედან გამომდინარე
მივიდეთ გადაწყვეტილება გიორგიმ ჩემმა წამყვანმა ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ არსებობს ბერი ანდრიას სახელობის ფონდი არსებობს სადაც აი ეს სახლია სადაც არიან ასე თქვა ძალიან მძიმე დაავადების ცხოვრობენ ბავშვები, სივსივით დაავადებული ბავშვები არიან და რატომღაც მივიღე გადაწყვეტილება და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი რაღაცა პატარა წვლილი მათ ჯანმრთელობას ასე თქვა ხელს შეუწყობს და დღეს სახლში გვესტუმრენ ეს ჩვენთვის ძალიან ძვირფასი და ახლობელი ადამიანები და ეს მთლიანი თანხა გადმოგცეს. ძალიან დიდი მადლობა მათ ამისათვის. ღმერთმა მადლი უმრავლოდ გააძლიეროთ და ღვთისნებით და წყალობით იმედი მაქვს სხვებიც აიღებენ მაგალითს და გვესტუმრებიან სახლში. მადლობთ. მოდი ვნახოთ შემდეგი მონაწილე რას იგავს. ნანუკა გოგიჩაიშვილი, აპლოდისმენტი. შემოვიდა ულამაზესი ნანუკა, როგორ არის? ძალიან ნერვიულობ, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ იყო იცი ნახევარი ფეხი გარეთ მქონდა? ასრიარ. აჯერ არ დაწყებული. გამიყურები, ჩემი აზრით ძალიან. მადლობა. მართლა ძალიან ნერვიულობ. ნუ, და პირველად არ ვარ ნერვიულობ. ნანუკა ეს ჰობი ამინდის სნობი ინტონაციით. შეგიძლია თქვა როგორ ინტონაცია? ჰობი, ამინდის სნობი. შეგიძლია გარეკო კიდევ სნობი. გასაგებია. ნანუკა პირდაპირ ვიწყებთ 5000 ლარით. ყველაფერი გააჩუქეთ და ახლა ჩემზე მოგგინ. არა, გავაჩუქე. ელექტრონიკას აქვს საჩუქარი არის შენთვის და სეიფში თანხა არის, შემაგაზე არ ნერვიულობ. საერთოდ პურის საცხობი მჭირდება მეც და ჩათვალე გაქვს. მე ალეკო. ჩათვალე და გაქვს. ორი პურის საცხობი გჭირდება? თან გასათხოვარი გაგოვარ ახლა და ნუ ზითებში პურის საცხობი აუცილებელი. მართლა გეტყობა რომ უილად ნერვიულობ. ყველაფერი წინ გაქვს. 3 2 1 კაი. ესე იგი, ბატონო ნიკა, ახლა შევეცდები თქვენს გაცინებას, იმიტომ რომ მთელი 2 წელი თქვენ მაცინებთ, სხვათა შორის კარგი იუმორის გრძნობა გაქვთ, იმიტომ რომ თვეში 40 ლარი, სხვათა შორის საკმაოდ სასაცილო ხელფასია. თვეში 40 ლარი. რამდენი გაქვს? თვეში 40 ლარი თვეში. რა ამბავია? არა, ხუმრობ რა თქმა უნდა. არა, ჩათვალე რომ თვენახევრის ფული მოგებული გაქვს. შენ აფთუთას მოვიგე თვენახევრის ფული. აქ ხო ხუმრობენ ხოლმე და ხუმრობს. მართლა 40 ლარი არა, გიო. არა, თუ გინდათ იყოს 40 ლარი და მომაგებინეთ. სწორი გათვლა აქვს, შეხედე საათ. კარგი, 50 ლარი შენია. ხო არ წაიღებდი 50 ლარს, 40-ზე მეტია. კი, ბერად. კაი, ძალიან კაი. ესე ერთი იგი თვის 10 ხელფასზე ლარი მეტია. იქ აქედან ტაქსით წავალ დღეს. ძალიან მიხარია, მადლობა ანუ მიგაქვს? როგორ? ამთავრებ თამაშს. ხო, წავალ. 100 ლარი არ გინდა? არა, ხუმრობ, რა თქმა უნდა, აქედან 1000 ლარი უნდა წავიდე. მაპატიე, მე დამემართა ეს კაი, რაღაცა. კაი. 3 2 1 შევეცდები კიდევ ერთხელ გაგაცინოთ და ნუ ეხლა თუ არ გაგეცინათ ამ ჩემ ლამას გრძელ ფეხებს. არა, კაი ვაგრძელებ. ეს ახლა აქ გავიგიჟე თავით ორი ზოგადად ძალიან ყდემამოსილი ახალგაზრდა ვარ. კაი ვაგრძელებ, კიდე არ არის პრობლემა. სხვათა შორის სულ მეკითხებიან რატო აგვიანებ დილით სამსახურშიო და ნუ ახლა გეტყვით რა ხდება. დილას ჯერ ჩემი და უნდა წავიყვანო ცეკვაზე, მერე მამა ჩემი ყოჩაღების ქუჩაზე პირველ არსზე გადის და ნუ მერე მე უნდა მოვიდე სამსახურში. რომელ ქუჩაზე? ყოჩაღების ქუჩაზე. არა, ეს ღიმილში არ ითვლებოდა, კაი, ბაგძალებ. სხვათა შორის ეს სევდანარევი ღიმილი ჩავდოვდა. პირველ არხს ეძღვნებოდა ჩემ სევდანარევი. პირველ არხზე გაგეცი. სევდანარევი ღიმილი. ღიმილი. კი, მაგრამ შენ დილით გამომძალე ოფიციალურად. კი, გამომძალველი ხარ დღეს შენ 100 ლარი გამოგძალემ. ძალიანაც კარგი. ბაგძელებთ თამაშს წინ 200 ლარია. კაი, დაგწდანამ. სხვათა ერთ შორის ტამს მე ვიძახი 3 2 ტამ. ტამ, კაი. სხვათა შორის დედა ჩემი კარგი ჟურნალისტია, მამა ჩემიც მაგარი შოუმენია, მაგრამ ოჯახში პაგოდას მაინც მევქნი. კაი, ხო. სულ მეუბნებია. ეს სევდანარევი ღიმილებია. იცი როგორ გაგეგი, გაგვესარდა ბავშვია, ესე გაგეგი. იცი რა, პაგოდას კი არ ქმნი, რასაც აკეთებ პაგოდით, ის უნდა გეთქვა და გამეცინებოდა. პაგოდას ქმნი არ არის ასეთი. მაგრამ ალეკოს პატარა სევდანარევი მაინც კარგი, ეხლა მოწყენილოთ, კი არ უნდა გაიღიმოთ, გულით გაიღიმოთ. გავაგძელოთ თამაში, წინ 400 ლარია. ეხლა რო არ გავაგზავნო და რო წავიდე, რა თქმა უნდა ვაგზავნებ. რა თქმა უნდა აგზელებ. დღეს მაქსიმალისტები ვართ ყველანი. 3
2 1 სხვათა შორის სულ მეუბნებიან დედასაც გავხარ და მამასაც, მაგრამ ორივეს რანაირად ვერ გავიგებ, იმიტომ რომ დედაჩემს ცოტა მზიანი სახე აქვს და მამაჩემს ოდნავ წვიმიანი და ცვალებადი მოღრუბლობით. კაი, всё. მანიპულირებას ვაკეთებ, კაი, წამზომი მიდის. ხო, სხვათა შორის მეკითხებიან, რატომ ვერ გათხოვდი აქამდე და ნუ ახლა მშვენიერი ნაღნაგობა მაქვს, მშვენიერი სახე მაქვს. ნუ ხასიათით ძალიან კარგი მაქვს, მაგრამ ერთი ამინდი არ მიწყობს ხელს მე მგონი. არა, კაი. შაგიც რა მაგარი ტაქტიკა მაქვს? სან! შენ გაიგე. სან მაგარი ტაქტიკა, მაგრამ ამართლებს რა მნიშვნელობა? ამართლებს. ადამიანს რო გაეცინა. 400 ლარი გაქვს. ეხა კარგად დაფიქსდი. ტაქტიკა, რომელსაც შენ იყენებ, სულ არ გაამართლებს, მაგრამ ძალიან ამინძე აღარ გაგვეცინება პირობებად. ნანუკა 1000 ლარია წინ, კარგად დაფიქსდი. ჩემზე რო იყოს გაგიღიმებდი, მაგრამ აუ არა, იცით რა მაგარი იუმორი მაქვს, გავიგრძელებ. დავიწყოთ 3 სიჩუმე დარბაში თუ შეიძლება 2 1 სხვათა შორის გათხოვება მინდა, მაგრამ ეხლა რა დავფიქრდი, ისეთი სამსახური მაქვს, მე დილის 5 საათზე ვდგები და მე მთელი დღე მძინავს და ვიღაც ბიჭს რომ მივადგე დილას და ადა ბიჭო ცალად მომიყვანენ, ცოტა მაინც დაეხავს. არ მგონია. კაი. ფორმაში რო ვიყოს, სულ ვარჯიშობ. მაგრამ ერთიანი შპაგატში ვერ უჩდები, ხე კი ვეცდები, მაგრამ ანუ ძალიან მოკლე კაბა მაქვს, თან არ მიშობს, აი თან არ მინდა რომ კაბა გავხიე და აი თან არ მინდა რომ თქვენც გაგაცინოთ. აუ რა კაია. აი ეს საყარლად 1000 ლარი ჯერ არ არის ალეკო შეცდო გაგეცინოს. იცი რა, ეგეთი შპაგატის მცდელობაც მე არ მინახავს ერთად. ნუ ფაქტი ერთია 1000 ლარი შენია აპლოდისმენტები. თუ გამიჭირდა შპაგატს ვეცდები ხო? რაც გინდა ეცადე, რაც გინდა. გილ ნუ გავუყურებ, შენ მოიგი 1000 ლარი. მართლა? მართლა გეფიცები. ეს არის შოუ გააცილე და მოიგე და შენ მოიგე. ძალიან არ მინდა და წინ ძალიან მაგარი იუმორი მქონდა. არა, მე მჯერა ეს დაგვიტოვე, ამას განვიხილავ და დავი, თუ გინდა ერთი მოყევი რაღაცა. ხო, აი რასაც თუ გინდა. ვფლიშე რომ მაგარი იმორი გქონდა. აუ ეხლა არ გაგეცინებათ სპეციალურად, იმიტომ რომ ეხლა შეგვიძლია მე რა სპეციალურად, შემოვიდრო. სოფლის კაი, აღარ ესე იგი, ბიჭს ეხლა მაგარინაში აყავს ბაიტზე და ნუ ეხლა ხტები აი კოცნას დაუწყებს იქ ტანსაცმელს გახდის და ბატონი ნიკა აქ რო რეკლამა ჩავაკვეხოთ, მოგეწონებათ? შავდა არის ეგეთი რაღაცა. და რა თქმა უნდა მოეწონებოდა. კარგი, მივცეთ 1000 ლარი. რეკლამა ყველგან გავაღოცე. რეკლამა ყველგან მომწონს, ნანიკა. მივცეთ ადამიანს 1000 ლარი. აუ ოშა. ერთი წუთი დასასიამოვნოა ხო? ჩემთვისაც, ჩვენთვისაც. მაგრამ ერთი წუთი ეს ყველაფერი არ არის. შენ კი გინდოდა რომ პურის საცხობი ქონოდა, მაგრამ შენ ისეთ ფორმაში ხარ, პური არ გინდოდეს. გენიალურ რაღაცას გთავაზობ საჭმელად. რედმონდის მულტის სახარში, იცი ეს რა არის? აი ამ ყველაფერს შენი ხელით გააკეთე. დიეტურ საჭმელებს იქნები ესეთივე ლამაზი აპლოდისმენტებს იმსახურებ. აუ ძალიან გამიხარდა. ასე რომ ეს მაღაზია ელექტრონიკისაგან შენ ცოტა მძიმეა, გინდა წაგაგები. დიდი მადლობა. კარგად განდებოდე ნანუკა, კარგად განდებოდე. დიდი მადლობა. ძალიან მომეწონა. აი არ ვიცი რამდენი ვილაპარაკო რა უნდა მოვყვე ახლა, იმიტომ რომ ისე მომეწონა ამ გადაცემაში მონაწილეობა კიდე უნდა მოვიდე, იმიტომ რომ იუმორის იმხელა ნაწილი დამრჩა და იმხელა იუმორის პოტენციალი იმალება ჩემში, რომ აუცილებლად მოვალ. კარგად. დროა გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე. და შემდეგი მონაწილე არის გიორგი ვარდოსანიძე. შენი მოგვარე. შენი მოგვარე. ჩემი გიშვილია. იცი რა გადავწყვიტე? ვინაიდან და რადგანაც ალბათ მეც ხორცდავიორის სახე ვარ, რატომ უნდა დავიჩაგრო მეც და მეც მინდა თამაში. თან გულახდილად მინდა გამოვცადო ის ემოცია, რას ნიშნავს იქ დგომა. ამიტომ მე ვთხოვ ულამაზეს ნანუკას დაბრუნდეს აპლოდისმენტების თანხლებით. ნანუკა გთხოვ და მიბრუნდი. მოდი. დაიკავე ჩემი ადგილი, დაიკავე. მე შენ აგიხსნი რა ხდება და როგორ ხდება. ეს არის ბორდი, ეგ იცი ხო? კი. 3 ღილაკი აქვს. მე ისევ არ უნდა ვთქვა ხო დადან. დადან შენ არ თქვი, ჩემი სტილია. ხო და ესე იგი რა ხდება? ეს არის რომ გაეღიმებათ და ხშირად აჭირი ამას. ეს არის ლურჯი რომ დრო დაიწყოს, ეს არის რომ ერთი წუთი არ ამოიწურება ჩემ შემთხვევაში, მაგრამ კაი, ეს არის ხო? კარგი. გიორგი, მანდ უფრო სანერვიულოა თუ იქ? ძალიან სანერვიულო და საპასუხისმგებლო ყოფილა ეს ყველაფერი.
ვინ არის? ნანუკა ხელს გიშლის. მადლობა. მეც გამოვცადე აქ. არა, ეს. ზადვართ, ხო? დავიწყოთ გიორგი მზადხარ მე მინდა რომ ასაკი 26-ის ახლა გავიგე სხვადასხვა რამდენი ხანია მეგობრებო. 26-ის ვარ ალეკ. რა ვიცი, კიდე სხვა შეკითხვა თუ არ გაქვთ, მე შემიძლია გადავხედო ჩემი უბნელი ბიჭების საცხოვრებელი დაწერილ ადგილი ხუმრობებს. ძალიან კარგი გაქვს. რა? თბილისი მოლი საცხოვრებელი. თბილისი მოლი, მე კარგად მინდა იზმანები, თქვა. ხო, კარგად ალეკო, იზმანები. მაძლე უფლებას რომ თქვა რატო თბილისი მოლი ბოლო 2-3 კვირაა თითქმის. ხო, ბოლო. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გადავიღეთ ფილმი 5 ნახვით შეყვარება. ვაუ. ნუ შეცდომა. სადაც მე ვთამაშობ ბატონი პაატა გულიაშვილის და არა მარტო ჩვენ თქვენთვის ძალიან ისეთი საყვარელი სახეები, ცნობილი სახეები, 5-შია პრემიერა, 5 ნახვით შეყვარება. მოდით დაირაზმეთ ოჯახებში, ხელები ჩავკიდეთ და წამოდით. ეს რაც შეეხება კინოს, მეც გავაპიარე. ძალიან ნერვიულობ. შემიძლია მოდი ესე შევარკვიო, არასასაცილო იუმორი ალბათ. ან რამდენად სასაცილო თქვენ გაჟეთ. დრო წავიდეს ხო? 3-2-1 უნდა თქვა და თეთრს არ დააჭირო ლურს. ვერ გავზარდება უშ. 3-2-1 წავიდა. ჰა, შენა ყოფილა. ხონერეთ გესმის. ჩემი უბნელი ბიჭების დაწერილი იუმორი. ჩვენ ერთად ვართ. თავარია მე რა რომ თვალთვალია. სევდან არ ვიგებინი, ციცელდი ვახსაცობი. დავაჭირო, მაგრამ ცოტა უფრო მეტი. დიდი მადლობა, ჩვენ ბიჭები. ოქროები ხართ. უდარი ხუმრობა, 50 ვარი ჩემია. აგზელებ გიორგი თამაშ. თამაშს, კი. ახლა თანხა მოიგე. 50 ლარი მაქვს. კი, გავაგზელებ თამაშს. ოღონდ ჯერ არ ჩართო თუ შეიძლება გადავხედავ. 3 2 1 და სახესტი. ბატონიკა მინდა ვისარგებლო ამ ეთერით და მინდა გამოგიტყდეთ რომ სანამ აი აქ რუსთავიურში მოვიდოდი მე მანამდე მუშაობდი იმედზე და დედასპიცავარ მონაწილეობდი სხვადასხვა რაღაცა მანკიერ პროექტებში და ამისთვის მე გულახდილად მოდის გიხდი. აუ ყაჩა გიორგი. ჩემზე ხარ შესაწყობილი. არ ვიცი ბიჭებმა აწყეს მე არაფერ შუაშია ბიჭებმა რაღაცა რომ თქვენ შეიძლება სულ მეგონა რომ ბატონი ნიკა რაღაც აი დირექტორი და ხო ხდება არასდროს არ უნდა გაღიმებოდა და ალეკოს არაფერზე არ ეღინება ეგეთია ვერ გაადინებს კაცი არ ეღინებაზე გააღიმა ხო მე დირექტორი ვარ და ალეკოს დირექტორობა უნდა. ყველაფერი ღიმილით იწყება როგორც შეგვიძლია გავაგზავნო 100 ლარი გაქვს გიორგი 100 ლარი მაქვს დავფიქრდე კი წინ 200 ლარია და მე ვითამაშებ 200 ლარიან ტურს კი ბატონო ვერ შეგეწინააღმდეგე ვერ შემეწინააღმდეგები შენ ძლიერია 3 2 1 შემდეგი ბიჭების დაწერილი ხუმრობა ეს ხუმრობა სალომე ჭაჭვამ დამიწერა რატომ არ მეღიერო? კარგი რო ვიღებდი. აი ეს იყო დღეს საუკეთესო ხუმრობა. მართლა? აი ეგრე. ეს 150 ლარი უნდა გქონდეს თუ არა და შემახსენე. 200 ლარი მაქვს. 200 გაქვს უკვე? 200 ლარი მაქვს. ვაძელებ ალბათ. ერთ წუთი ხო, აქ ხდება. ხო, ცარიელ ფურცელი. ახლა 400 ლარზე მიდიხარ. ხო, შეიძლება 2 რაუნდი დაგვჭე, გიორგი, მინდა 2 რაუნდი დაგვჭე, 400 ლარი და 1000 ლარი. კაი, მოდი ჩავთოთ 400 ლარზე, ვითამაშოთ. ჩავთოთ, მოემზადე. წავიდა. 2 3. გაჭირს ამ ფურცელს რა უკე. გაჭრა! თემი დღე ვფიქრობდი, რაღაცა ორიგინალური მინდოდა და გაჭრა. ვიკა, შენ გამაცინე, ხა იმას მიწევ. 400 ლარი. კარგია. მომწონს 400 ლარი. ხო გაჭრა. გახრეტილმა ფურცელმა რა გააკეთა დღეს 400 ლარი. ხო, ჩაფიქრებული მქონდა იგი. არ შევწყვეტი თამაშს, მე ამბიციური ვარ. 1000 ლარზე მინდა თამაში. კარგი, ერთი წუთი. შეგიძლია დაკარგო ისე, მინდა შეგახსენო. ვიცი, ეგ წესები ჩემი დაწერილია, ისე რომ იცოდე, ამიტომ კი, ვიცი. გასაგებია. თუ შეიძლება გავაგზავნოთ, მაგრამ ჭირდება. მიდი ხარ 1000 ლარზე? რა თქმა უნდა, უკვე მისული ვარ. მაშინ აპლოდისმენტებით მეგობრებო. გიტარა და ბატონ სამკვანსკამი. ეს შეგიძლია სამახსოვროთ ბავშვებს მოუყვე. ანუ მუსიკალური ხუმრობები. აქვს ორი ვარიანტი, ან უნდა მოუყვე ანეკდოტი. ან ანეკდოტს რამდენი დრო ჭირდება? დაახლოებით 30 წამში მოუყვები? კი.
ბეს გიტარა რა დგინდა ანეკდოტის მასე. ეს ანუ ორნაირი იუმორი მაქვს, შეიძლება მუსიკა. კაი, მოდი დავიწყებ ამითი. ჩართე, 1000 ლარი. დედა შენს ყავდა ძაღლი დედა შენს შემეშინდა, რო არ გამეცინა შემეშინდა. ეს იყო იუმორი დიდებაზე მარაზმი. გადადიოდი მე. ეს იყო იუმორი მარაზმი. როგორ შემაფასებდი თუ შეიძლება? მანდ დამთავრდა მორჩა. კი, დამთავრდა 1000 ლარი აქვს. 1000 ლარი ჩემი. აღარ მოიმეს მე მგონი. როგორ შეაფასე? დიდი მადლობა. მაინტერესებს, რა თქმა უნდა, ამ ამპლუაშიც შეიძლება. დიდი მადლობა 1000 ლარისთვის, რისთვის მომეცით კაცმა არ იცის. მოდი, აქ დავრჩები და შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა. მაინტერესებს 1000 ლარი არ მოგცე? 1000 ლარი ბოლოსში შეიძლება. მე მაინტერესებს დღევანდელი განსაკუთრებული რაღაც საიუბილეო გადაცემა შევაჯამოთ. რა ვიცი, ნიკა პირველად ყავს ჟიურიში და და უკანასკნელად. მე ერთი მაპატიო შეგა რაღაცა ეხლა მთელ გადაცემას უყურე და საჩუქარი გააქვს და ბატონიკა საჩუქარი არ აქვს. მოდი გამოვასწოროთ. ელექტრონიკიდან მე მინდა საჩუქარი, რომელიც ბატონი ნიკასთვის არის მულტიფუნქციური ქვაბი. გადმოგცეთ თქვენ. ეს არის 3D. 34 ფუნქციით, ბატონი ნიკოლოზ. ეს არ არის სახუმარო ამბავი, 34 ფუნქცია, არ არის 33. 3D ქვაბი სახუმარო ვერ იქნება ვერ ვერა. იქნება. 3D ქვაბი. აპლოდისმენტები ელექტრონიკას. ნუ ამის მერე არ კიდე ამი საჩუქროდ არ დატოვა ელექტრონიკა. ძიმეა, ცხოვრებაში პირველად ჩუქნიან ფუნქციურ 3D ქვაბს და უკვე საინტერესო იყო დღევანდელი დღე ჩემთვის. მადლობა ელექტრონიკას. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, იმაზე მეტი ვიცინე ვიდრე დაგეგმილი მქონდა ფინანსურად. იძულებაში. ნახის ქვეშ იყო ბატონი ნიკას. ხო, რა ვიცი, დაბადების დღეზე შეიძლება გამონაკლისების დაშვება ჩემს აზრით. კი. მათ შორის ისეთ სისულელეებზე სიცილიაც შენ ჩავიდინე და ნანუკამაც. საინტერესო გადაცემა გამოვიდა, საინტერესო დაბადების დღე გვაქვს და ყველაფერი კარგი და სასაცილო სახალისო რუსთავიორს. მე რა რომ თვალთვალია. მე რა რომ თვალთვალია. არ შემიძლია არ დაგეთანხმოდე. კიდე ერთხელ მიულოცოთ რუსთავიორს ეს იუბილეო. ბატონო მარეკო, თქვენც მოგისმენთ აქტუალურად. მე დავამატებ მხოლოდ იმას, რომ კიდევ და კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ყველას რუსთავიორის დაბადების დღე. აი ამ ხიარულ ნოტაზე მინდა გაიგო დავამთავრო. სეიფი და გამოვიდეთ ჩემი ყუთნილი ფული. დიდი მადლობა. რა კაი ყოფილა ეს განაცემა, ეს რომ წოდდება ესე. აქედან. ერთად დავდგეთ, დამელოდი უბრალოდ თანხის არ უყურებ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მოდი ერთად დავემშვიდობოთ. ხოჩა შემცვათ კიდევ ერთი საჩუქარი. ნუ თუ ელექტრონიკა. კი, ხოჩა. ხოჩა. შეგიძლია, ხოჩა სალონი შეუძლია გამოგიხოს. ექსები რუსთავიორისთვის ხოჩა ტორტია გამოსაცხობი და ამ ყველაფრით შენ. აქ არის. კი, აი აქ არის. დარამ. მადლობა, დიდი მადლობა. მაღაზია ელექტრონიკას. უღმესი მადლობა. მადლობა შენ, ტრადიციულად მადლობით ვამთავრებ ხოლმე. მადლობა ჟიურის, რომ იყავით ობიექტურები, დიდი მადლობა. დიახ, მადლობა თქვენ ხელი მომეცით, წავედით. ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით. მოგძალით აქ, იხუმრეთ და 1000 ლარები გაბრუნდით სახში. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად.